4 ქართველი კომპოზიტორი უცხოელი პროდიუსერის წინააღმდეგ დავა უკვე თითქმის 20 წელია გრძელდება, თუმცა ჯერჯერობით უშედეგოდ. დახმარებისთვის მათ საავტორო უფლებათა ასოციაციას მიმართეს. ყველაფერი მოხდა 94-95 წელს. კომპოზიტორები გოგი ჩლაიძე, სოსო კეჭაყმაძე, ჯემალ ბეგლარიშვილი და იოსებ კოჭლამაზიშვილი Sony BMG-ს გერმანელ პროდიუსერს საავტორო უფლებების დარღვევაში უკვე 18 წელი ადანაშაულებენ. კომპოზიციები მათ დაუკითხავად 1994 წელს 1 საათიან კომპაქტ დისკად ჩაიწერა და დიდი ტირაჟით სამჯერ გამოიცა. წაიღო თავის სამშობლოში გერმანიაში, გააკეთა Sony-ს, უცნობილესი ბრენდი იყო Sony-ს იმაში, ფირმაში. ტირაჟირება, პირველი ტირაჟი იყო 150,000 ტირაჟი, რომელიც გაიყიდა, თითო კასეტა ღირდა $20. ეს ფაქტომ შეგვატყობინეს, რომ ჩაიწერა და წავიდა. ანუ, როცა მოხდა ეს ტირაჟირება იქ უზარმაზარი ტირაჟით, ჩვენ ავტორებს თავისთავად ცხადია, უნდა მიგვიღო ჩვენი ჰონორარი, ხომატალია. არც ერთ ამ უთხავტორს, არც ერთი კაპიკი არ მიგვიღია. ქართველი კომპოზიტორების ნაწარმოებები გორის ქალთა კამერული გუნდის მიერ ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ ცენტრში ჩაიწერა. ხელშეკრულების დადება არ მოხერხდა. ხან გერმანელი არ იყო ადგილზე ჩამოსული, ხან ჩამოვიდა და ჩვენ ვერ ხვდებოდით თუ რაღაც. ისე მოხდა, რომ წაიღო ჩანაწერი. არც მოუკითხავთ. და მე ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ სხვადასხვა ქვეყნებში, ავსტრალიაში, ამერიკაში, საბერძნეთში მოგდიოდა ცნობა და ვარქატურა, რომ ეს დისკები იყიდება. კომპოზიტორებმა ჰონორარის მიღების მოთხოვნით დარღვევის შესახებ საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას მიმართეს. ჩვენი წევრი გახლავთ ბატონი გოგი ჩლაიძე, რომელმაც გვაცნობა, რომ მისი და კიდევ 3 ქართველი კომპოზიტორის ნაწარმოებები მათი ნებართვის გარეშე და ყოველგვარი ჰონორარის გადახდის გარეშე ჩაწერილია და გამოშვებულია დისკის სახით Sony-ს სავაჭრო ნიშნის ქვეშ. როგორც მას აქვს ინფორმაცია, ეს დისკი საკმაოდ დიდი რაოდენობით გაიყიდა ევროპის ქვეყნებში და გთხოვა სათანადო ზომების მიღება. საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციას, როგორც მოგეხსენებათ, აქვს ურთიერთწარმოადგენლობის ხელშეკრულებები გაფორმებული საზღვარგარეთის მსგავსი ტიპის ორგანიზაციებთან. ჩვენ უკვე მიწერეთ მათ ამის შესახებ და ვთხოვეთ დახმარება გაეწია, ანუ კონკრეტულად ვადგენთ რეალიზაციის ქვეყანას, ანუ სად მოხდა ამ დისკის რეალიზება, რა რაოდენობით გამოიცა ეს დისკი და შესაბამისად ამის შემდეგ იქნება უკვე შესაძლებელი კონკრეტულ კომპენსაციაზე საუბარი. საავტორო უფლებათა ასოციაციას საქმის გართულებისა და სასამართლო პროცესის გარეშე მოგვარების იმედი აქვს.